გამარჯობა ეთერშია ბიზნესი რუსთავი ორზე მე ჟურნალისტი სოფო ხანეშვილი ვარ რეფინანსირების განაკვეთი მაინც მაღალ ნიშნულს ეჩება იმის მიუხედავად რომ ეროვნულმა ბანკმა 13 თვის შემდეგ მონეტარული პოლიტიკა ოდნავ შეარბილა და განაკვეთი 9%-ით შეამცირა თუმცა პოლიტიკის შერბილებამ და პოზიტიურმა პროგნოზებმა ფინანსურ ბაზარზე ახალი მოლოდინები მაინც გააჩინა აქტუალური გახდა კითხვები მაგალითად გადახედავს თუ არა სები გასულ წელს ამოქმედებულ ცვლილებებს ესხების ვადებთან დაკავშირებით ან გაიზრდება თუ არა ლარში ესხების მოთხოვნა ასევე საინტერესოა როდიდან შემცირდება საფინანსო სექტორში საპროცენტო განაკვეთები. Თეოს ირბილაძე გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. Sapo monetarului politicii șerbilebas pirdapir proporțiulat moqveba refinansirebis ganakvetse mibuli seshebis qoveltviuri gadasakhadis shemtsireba da tu akamde tsvlad ganakvetiani iqo mkholod ziritadat ipotekuri seshebi akhla uke refinansirebaze mibulia mtsire da sashualo aseve korporatsiuli biznesebit tsxadi aris molodini rom safinanso sektori საბაზრო საპროცენტო განაკვეთებს ეტაპობრივად შეამცირებს და პროგნოზების მიხედვით ლარში სესხებზე საპროცენტო განაკვეთებმა წლის ბოლოსკენ უნდა დაიწიოს სეფში აცხადებენ რომ ბაზარზე ჯერ კიდევ ნარჩუნდება გარკვეული რისკები და სწორედ ამას უკავშირებენ საპროცენტო განაკვეთის მხოლოდ 0.5%-იან შემცირებას რისკები მაღალია. ერთ-ერთი მთავარი რისკი რაც არის, ეს არის მიმდინარე გეოპოლიტიკური მდგომარეობა, ასევე შრომის ბაზრის მხრიდან ინფლაციური ცნახით საყურადღებო რისკად რჩება. შრომის ბაზარზე ბოლო პერიოდში ხელფასები მზარდი არის, რაც იწვევს წარმოებაში პერსონალის ხარჯის ზრდას და აქედან გამომდინარე ყურადღებით ვაკვირდებით ამ ტენდენციებს, რადგანაც ამან შესაძლებელი არის შემდეგ ინფლაციური ცნახი წარმოქმნას. Ну, ეს პირდაპირ პროპორციულად რო გითხრათ, რომ აი ესე 2%-ით შემცირდება და აქეთამ ხარესაც 2%-ით შემცირდება, არ იქნება მართალი, არ იქნება სწორი, მაგრამ ცალსახაა, რომ წლის ბოლომდე ლარში საპროცენტო განაკვეთების იქნება შემცირების ტენდენცია, ცალსახად იქნება შემცირების ტენდენცია. ძალიან სწორი სხვა იყო ეროვნული ბანკის მხრიდან და სწორი სიგნალი ეკონომიკისთვის, რომ მოხდა რეფინანსირების განაკვეთის შემცირება. ჯერა, ვიდაპობრივად კიდე მოხდება წელს რამდენიმე შემცირება და შემცირების შედეგად ჯერ კიდე ძალიან მაღალი არის 10.5% ცენტრიალი ფინანსების განაკვეთი და შემდეგ რამდენიმე ეტაპის შემდეგ უკვე საბაზრო განაკვეთებზეც აისახება ეს დარწმუნებული ვარ. Რამდენად ახალისდება საკრედიტო აქტივობა და რამდენად გაიზრდება ლარში სესხებზე მოთხოვნა რეფინანსირების განაკვეთის 9%-ით შემცირებით ამაზე საფინანსო სექტორის წარმომადგენლები პასუხობენ რომ აუცილებელია გაგრძელდეს შერბილების დინამიკა და წლის ბოლომდე რეფინანსირების განაკვეთი კიდევ რამდენჯერმე კლებისკენ უნდა გადაიხედოს და ამ საკითხებზე მსჯელობა რეალური მხოლოდ ამის შემდეგ იქნება. Ide unda veludot shemdeg nabijebs, anu shemdeg shemsubukebas, ro upro metad mkvetrad visaobrot aktivobis zrdaze. Aghnishnuli nabijebi mnishnelovani ikneba, rom sakredito aktivobia upro metad gaaktivurdes. Zrdis machveneblebi, romelic eronul banks aaks, tvkat, ese tvkat nominalurat 10-15%-ian zrdaze ari saobari sakredito portfelze. Amis misaghzeva daotsilebeli aris, ro garkveuli мотиваторები შეიქმნას. ლარში მოთხოვნის დასტიმულირების პარალელურად სები ინარჩუნებს დედოლარიზაციის პოლიტიკას იმის გათვალისწინებით, რომ სავალუტო სესხებზე გასულ წელს მაღალი საპროცენტო განაკვეთები ნარჩუნდებოდა და ეს ტენდენცია წლის ბოლომდე გაგრძელდება. ეროვნული ბანკი არაპირებს გადახედოს იმ რეგულაციას, რომელმაც იპოთეკურ სესხებზე დოლარში ვადიანობა 10 წლამდე შეამცირა. Ipotekur sesxebtan dakavshirebit, vadastan dakavshirebuli shesxotva mkholod utskhovri valutis sesxebze vrtseldeba da misi mizani aris sesxeblisatvis savaluto riski shemtsireba da portfelis dedolarizatsia. Ikedan gamomdinare rom dolarizatsia jer kidev maghal donezi ari am kutkhit raime tipis tsvlilebebi ar ganikhileba. Შარშან ამოქმედებული კიდევ ერთი რეგულაცია, რომელიც ეხებოდა სამომხმარებლო სესხების მაქსიმალური ვადიანობის 4-დან 3 წლამდე შემცირებას, მიუხედავად ბაზარზე გაჩენილი მოლოდინისა, სეფში აცხადებენ, რომ ამ რეგულაციასაც ვადაზე ადრე არ გადახედავენ. Მადლობა თეოს ირბილაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Finanțurit aglitobis, ahalis chemișe, sahem, guabhileb, sazogadoeba, da bankebi, organizații sunt informații, bolodruz, gahșir, da kiber, taglitobis, șemtrobi, ahalis chemit, kerzot. Bankis mumhmare, blebs, examene, bat, esemeșet, obineba, romelit, hodes, hoservisis, gadahtis, davalieni, basat, obineps, mumhmare, bels, mumhmare, beli, gadahtis, haud, muze, șehaus, pirat, informație, da, mit baratis, monacemeps, uziareps, kiber, taglit. Iskimo paruli, baratis, monacemeps, apa, amateps, Apple Google Pay Wallet, mumhmare, bels, examene, ba, SMS, codi, operație. Da, se da stură blat, rugur sa zugadă uba de banca și can mertame, sam tu harod, mom cu arebeli, am cot sa sa ziareps. Kiber dam na șaue kei vole, ci dam te buli parativ, gata te psa horsieleps. Organizația Gwirceu s-ar gada uide site web muze, da va cuerte mus, rugur sa si oficialuri aplicații, web cuerte simbol web și can schoave ba, ci în Twitter n-au clipot mi sa marti, da da va cuerte boclom, si sunt dai o tahurum, gomare oba și da bolos, arăs drus gauziarot, piradi sa bag o monace me bida ejgerati codivines. Electroenergeticul bazris monetele companiei bi bazris gaxnisui semzadebia reformastan dakavshirebul siakhlebze sakartvelos biznes asociaciis organizebit diskusia gaimarta ganxilvashi electroenergiis tsarmoebeli da mtsvili momkhmarebeli kompaniebis khemzvanelebi da sakhmtsipo utqebebis tsarmomadgenebi monatsileobnen ekonomikis ministris pirveli moadgilis ganmartebit unda chamoqalibdes bazris iseti modeli romelits stor safaso signalebs gaugzavnis generatsiis investorebsats da momkhmareblebsats romeo mikautadze ar gamoritsvals რომ ბაზრის გახსნას გამოწვევები ექნება, თუმცა დარწმუნებულია, რომ ინტენსიური თანამშრომლობა ბაზრის პოტენციურ მონაწილეებთან ამ გამოწვევებს მინიმუმამდე შეამცირებს. Albat, cu ele, ca mai stausulat, eti kalakidan, tu sopridan, meore kalakšen, sopilosi, sazogadoe brivi transport, eta etha mai zguiksunia diskomforti, an kam zaurebam de autosad gurši, am zaurebis dros transport. Sogir, ce sa zlos, hoaguari, kargi gamut stilebac, akstumsa, esce tu habulim zaurebis, ar problemas, dar sam problemis, maštabe, sam cireps. Hoela suruliarom, zaurebis, as komforti, skontes, da usap hoeba. Stoed, amas kurdeba, sakalakta šorisom, zaurta gadakwanis reforma, domerit sakmaut kompleksuria, da sa interesuara regulit. Regulația bi gavrceldeba sakalakta șorisul gadaqvanebze, da ra situalistineps regulația bi romlebits avtosadgurebs da mgzavrta gadamqvan operatorebs da uțestebat. Am temebze visaobrev chven stumartan ertad, chveri stumaria saxmeleto transportis saagentos direktori Levan Gamqlelidze, mogesalmebit batao Levan. Mogesalmebit tkven maqulebels. Madloba stumrobistvis. Da, uitați, pirul rikshi, probleme vis identificirebit, anu, ra probleme bia, rogor sa autosat gurepsia se, kadam kwani operatore bishem tkhovashi, anu, ram gana piroba, am reformis, cinț am moceva, da, am temis datura. Pirul rikshi, minda mugaxin utrom, kam utrom, vizalian bevia, adresa e sajt, regulații izgaret, autosat gurebi, da, umi, urat minda ruga, autosat gurebi, da, gadam zidavi. Trebuie să ძალიან ძალიან ბევრი გადამზიდავი რომელიც საერთოდ დაურეგისტრირებელია, რომელიც უგულვაყოფს საერთოდ უსაფრთხოების ნორმებს, არის არაჯანსაღი კონკურენცია გამოწვეული აქედან, ასევე დაურეგისტრირებელი ავტოსადგურები არის და სხვა მილიონი პრობლემა. Უფრო მეტად არიან დაურეგისტრირებულები, ესე პროცენტულად რო შევადაროთ, თუ დარეგისტრირებულები. Არა, სადღაც ერთი 50%, 50-50-ია. ამიტომ აქედან გამომდინარე იქნება ძალიან დიდი პრობლემა, არის ქაოტური მდგომარეობა, დღეს არის საერთოდ რეგულაციების გარეშე, არანაირი რეგულაციები მათარიღება, არანაირი მონიტორინგის რეჟიმში ისინი არ არიან და არიან ყველა, ესე ვთქვათ, ყველა ბეზონ გასამართ სადგურზე გახსნილი არის, კერძოდ გადამზიდავები არიან და ზოგი ბათუმის მიმართულებით მიდი, ზოგი ქუთაისის მიმართულებით მიდი და სხვადასხვა საქალაქთაშორისო რეისებს ახორციელებს. Ეს რა პრობლემაა? ბატონო? Ანუ რა პრობლემას ქმნის? Ანუ თქვენ უსაფრთხოება ახსენეთ და პირველ რიგში არის საზოგადო უსაფრთხოების უგულვაყოფა არის antisanitaria არის საერთოდ მგზავრების დისკომფორტი ხდება. Ესე რომ ვთქვა, შევემილია ვთქვა, რომ დაურეგისტრირებელი გადამზიდავები, როგორც ეგრეთ წოდებული ხიშნიკებს ეძახიან, თითქმის ტურისტი, ჩამოდის მოქალაქე, რომელიც მიდის ნებისმიერ ქალაქიდან ქალაქში, შეიძლება გარეთ უჩაში დაიჭირონ და უთხრა, რომ აგერ მეწაგი ყვან ამ ფასად მეწაგი. Ფასების დაურეგულირებლობა აქ ახსენე და სხვადასხვა ძალიან ბევრი გამოწვევები, რომელიც ეს დიდი რეფორმა, ჩვენ რომელიც ვახსენეთ ეხა და კანონპროექტი, რომელიც უკვე მთავრობაზეა და პარლამენტში საგაზაფხულო სესიაზე უნდა შევიდეს, დაიწყებს მათ დარეგულირებას. აქაც მინდა რომ მოგახსენოთ, რომ ეს კანონპროექტი ითვალისწინებს ორ ეტაპს. Acad გაყოფილი არის როგორც გადამზიდავის განებართვიანება, ასევე ავტოსადგურების ლიცენზირება. Ეს ლიცენზირების პერიოდი ჩვენ მივეცით ბიზნესის იმის შესაძლებლობა, რომ შევიდეს ეს კაცრი პირობები 25 წელს.
და ამიტომ აქედან დავიწყებთ უკვე იმ ადამიანების განებართვიანება, ჯერ ბაზარი გვაქვს გასახწერი, ვინ არის დარეგისტრირებული, ვინ არ არის დარეგისტრირებული, რა მანქანებით გადადიან, ბევრს დათვალიერება არა გავლილი, ბევრს საერთოდ უსაფრთხოების ნორმები როგორც ვახსენე, საერთოდ უგულოყოფილია, ჩამატებული აქვს როგორც ეგრეთ წოდებული, თქვენც კარგად იცით, დამატებითი სავარძლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეიძლება მოთამაშეების გამოთიშვა გამოიწვიოს გარკვეული მოთამაშეების ამ ბაზარზე ამ რეგულაციებმა. კი ბატონო, გარკვეული მოთამაშეების გამოიწვიოს, ვისაც დათვალიერება არ იქნება გავლილი, არ იქნება ის სტანდარტები და ის პირობები, რომელიც ჩვენ სანებართ ოპირობებს მოერგებიან, ისინი გამოეთიშებიან ბაზარს. მაგრამ ჩვენ აქ მინდა ვახსენოთ, რომ მივეცით ბიზნესი მის შესაძლებლობა მაქსიმალურად, რომ 25 წლამდე ეს ყველა პირობები მათ დააკმაყოფილონ. ეს არის გარდამავალი ეტაპი იქნება, კი ბატონო. და არ დაჯარიმდებიან ამ პერიოდიდან. დაჯარიმდებიან, ზოგიერთი ვერ მიიღებს ლიცენზია, ზოგიერთი გამოასწორებს და აღმოფხვრას ამიმებს, მაშინ ვიცენ ნებართვიას. ეხლა რომ ვაუყვეთ ბატონ ლევან, მაშინ ესე ეტაპობრივად თქვენ ახსენეთ, რომ ორ მიმართულებას ითვალისწინებს ეს რეფორმა, ავტოსადგურებს და გადამზიდა ოპერატორებს. ავტოსადგურებისთვის რა მოქმედდება, სერტიფიცირება ახსენეთ და რა მოქმედდება, რა ვალდებულებებს აჩენს ეს ახალი რეფორმა გადამზიდავებისთვის? გადამზიდავებზე მოკლედ გითხარით, თუ რა იქნება და მაგას შემდეგ მოგაწვით, როდესაც კანონპროექტი რა პირობები უნდა დააკმაყოფილონ გადამზიდავებმა. მაქსიმალურად 25 წლამდე ჩვენ შევეცადეთ, რომ მინიმალური პირობები დაგვეწესებინა მართვის. ხო, ნებართვა. ნებართვა. რა შეეხება ავტოსადგურებს, მათაც მივეცით 25 წლამდე ამ რეფორმის განხორციელება, იმიტომ რომ ავტოსადგურები იყოფა რამოდენიმე კლასად. არის პირველი კლასი, აუხსნიდონ საზოგადოებამ გაიგოს პირველი კლასის ავტოსადგურები, არის ეს საერთაშორისო გადაზიდვის, რომელიც ქვეყანა შორის გადაზიდვები არის და უფრო დიდი მოცულობის არის. მათ დაჭირდებათ ინფრასტრუქტურული პირობების დაკმაყოფილება, უსაფრთხოების პირობების, მოლოდინის მოსაცდელების გაკეთება, იქ არის გზაურ სანამ მძღოლის არეისო გასვლას გააკეთეს მანამდე პატარა ჯანდაც კაბინეტის მოწყობა და მთელი პირობებია, რომელიც დარეგულირებული არის კანონპროექტით. აქედან გამომდინარე, მე მინდა რომ ვთქვა, რომ მათ უფრო დიდი პერიოდი აქვს მიცემული, ეს წელიწადნახევრიანი პერიოდი, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა შესათანხმებელი იქნება ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან, რაც შეეხება პირველ ეტაპს. ხოლო შემდეგ არის მეორე, პირველ ეტაპში ასევე ითვალისწინებს მეორე კლასის ავტოსადგურს, რომელიც მოცულობით უფრო პატარა, საერთაშორისო რეისებს ისინი ვერ აკეთებენ, ესენი უკვე დაბები პატარა ქალაქებში ხდება. და არის კიდე მესამე კლასის ავტოსადგურები, რომელიც პატარა მოცულობებს არის. ისინი უფრო ისეთი იოლი ინფრასტრუქტურული პირობების დაკმაყოფილება მოუწევთ მათ, მოსაცდელების, ბაქნების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე დეტალურად არ დავწუმებდები. კანონპროექტი რო იქნება პარლამენტში, უკვე დეტალურად შემდეგ ვისაუბროთ ამ. როდის იგეგმება, იმიტომ რომ დაანონსდა რომ მოხდება მომავალში. საგაზაფხულოზე ხა იგეგმება და საშემოდგომოზე ფიქრობთ, რომ პარლამენტი მიიღებს ამ კანონს. ბატონო, შემდეგ უკვე რეგულაციები გაიწერება ჩვენს მიერ. ელოდებით, რომ რამე განსაკუთრებული ცვლილება შეიძლება კანონპროექტმა განიცადოს განხილვების დროს. კანონპროექტზე ცვლილებას არანაირს არ განვიცდით, მაგრამ რეგულაციების მიხედვით შეიძლება რაღაცა ცვლილებები დაზუსტდეს. ავტოსადგურებს უჩნდებათ თუ არა ვალდებულება, რომ ნებართვის არ მქონე გადამზიდავები არ მიიღოს, აი მათი ურთიერთობა როგორ რეგულირდება კანონპროექტით? მნიშვნელოვანი კითხვა იყო, მადლობა ამ კითხვისთვის. დღევანდელ დღეს არის ეს ავტოსადგურიც ერთ პიროვნებას ეკუთვნის და გადამზიდავიც იგივეა. ჩვენ ამის ახლეჩას ვაპირებთ, არ შეიძლება ავტოსადგური იგივე გადამზიდავი იყოს, იმიტომ რომ კონკურენციის პირობები ერღვევა ამ შემთხვევაში. და აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა რომ გადამზიდავი იყოს სალკე სუბიექტი და ავტოსადგური იყოს სალკე სუბიექტი. და აქედან გამომდინარე, ეს მათ ექნებათ უკვე კონკურენტული პირობები ერთმანეთთან მიმართებაში. ხოლო ეს რომ გადამზიდავი არ დააყენოს ავტოსადგურმა, ამას განსაზღვრა სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს იმძლავრეების მიხედვით. ესეც სალკე გაწერილი იქნება ჩვენს მიერ. ამ რეფორმის ნაწილი იქნება ესეც. აქ მე მინდა ერთი დავამატო, რაც შეეხება გადამზიდავების ბევრი კითხვები აქვს, იმიტომ რომ 2025 წლიდან ჩვენ ვაპირებთ საქალაქთაშორისო გადაზიდვები, რომელიც დიდ ქალაქებში იქნება, ის გადავიდეთ M2-დან M3-ზე. ეს რო აუხსნა და გასაგები რო იყოს, M2 არის მიკროავტობუსი, M3 არის ავტობუსი.
ესე იგი, საქალაქთაშორისო გადაზიდვები მოხდება მხოლოდ და მხოლოდ დიდ ქალაქებში M3-ით, ანუ ავტობუსებით. დიდ ქალაქებში, მაგალითად თბილისი, ბათუმი, თბილისი, ქუთაისი, თბილისი, კახეთი, მიმართული. აღარ ივლიან მინივენები და სამაშრო ტაქსები. ამაზეც ჩვენ ვმუშაობთ ეკონომიკის სამინისტროს აწარმოებს საქართველოსთან, რომ მაქსიმალურად მივეხმაროთ ბიზნესს, რომ გაუჩინოთ იაფი რესურსი, რომ ეს ავტობუსების ჩანაცვლება მოახდინონ ამ მიკროავტობუსებს. ანუ 25 წლიდან, როდესაც უკვე სრულად შევა ეს რეფორმა ძალაში. ბიზნესთან თუ ქონდათ კომუნიკაცია მთლიანად ამ რეფორმასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ თვითონ აღხსენეთ, რომ ძალიან ბევრი კითხვებია ბიზნესის მხრიდან და ინფორმაცია, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად სრულყოფილი აქვთ მათ და რამდენად აქვთ მზაობა, რომ გადავიდნენ? ჩვენ სანამ ამ კანონ პროექტზე მუშაობას დავიწყებდით, გაკეთებულია ბევრი კვლევები. პირველი მინდა აქედან დავიწყოთ. ეს კვლევების მიხედვით არის ეს კანონ პროექტი გაკეთებული. ეს ბევრი ევროპული ქვეყნის საინტერესო მაგალითი გვა გამოღებული. ბევრი ისეთი ქვეყნი, სადაც ძალიან კარგად არის განვითარებული სახმელეთო გადაზიდვები და სადაც არის განვითარებული საქალაქთაშორისო ტრანსპორტი. ეს ერთი ფაქტი არის, მინდა რომ გითხრათ. მეორე, ჩვენ შევხვდით როგორც მესამე სექტორს, ასევე შევხვდით როგორც გადამზიდავებს, მათ დიდ ნაწილს, ყველა რეგიონიდან ჩამოყვანილი ყავდა და შევხვდით, ასევე შევხვდით ავტოსადგურების ხელმძღვანელებს, რომელიც რეგისტრირებული არიან. კომუნიკაცია იყო. კომუნიკაცია სამივე სექტორთან ჩვენ ქონდა. მესამე სექტორის მოწოდებაც არის, რომ ეს რეფორმა დიდი ხანის წინ დაწყებულიყო, მაგრამ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ კვლევების მიხედვით გვაქვს გაკეთებული, ამ კვლევების მიხედვით გვაქვს ჩაშლილი ეს რეფორმა და კანონპროექტი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. შენი სტუმარი იყო სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი ლევან გამყრელიძე. კოოპერატივების მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში დმანისის მუნიციპალიტეტში სასოფლო სამეურნეო კოოპერატივს დმანსი 95%-იანი თანადაფინანსებით 98000 ლარის ღირებულების ძის მიმღებ გადამამუშავებლის საწარმო დანადგარები გადაეცა. საწარმო კოოპერატივმა თანამონაწილეობის ფარგლებში აშენა საწარმოში წლიურად 45 ტონა ძის გადამამუშავება შესაძლებელი. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი 13 ადგილობრივ წევრს აერთიანებს პროდუქციის რეალიზაციაში ზება ადგილობრივ ბაზარზე ბრენდით შვანრე ხორციელდება. სოფლის განვითარების სააგენტოს მიერ ძის გადამამუშავებელი სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 29 კოოპერაციული საწარმოა შექმნილი. ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეთი მცირე საწარმოებისთვის და მეწარმეებისთვის სახელმწიფოს დახმარება და ხელშეწყობა თავისი საქმიანობის სწორი მიმართულებით განვითარებისთვის. ყველა მეწარმეს მინდა ვთხოვო და მოუწოდო, რომ ხშირად მიიღო მსგავსი სახის პროგრამებში მონაწილეობა და მუნიციპალიტეტი მზად არის თვითონ მეწარმეს გვერდში დაუდგეს, ხარდაჭერა გამოუცხადოს და შესაბამისი ინფრასტრუქტურული სამუშაოების კუთხით დაეხმაროს. ახლა ჩვენს ეთერში აგრობიზნესის რუბრიკის დროა, რომლის მხარდამჭერი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროა. რუბრიკის სპონსორია აგროსფერო. აგროსფერო, თანამედროვე ფერმერებისთვის. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებზე და მათ შესაძლებლობებზე საუბრით განვაგრძობთ ისევ გადაცემას. კოოპერატივის ფორმატში ფერმერების გაერთიანების ერთ-ერთ უპირატესობად ისახელდება, რომ ამ მიმართულებით კოოპერაცია ხელს უწყობს პროდუქციის წარმოების ზრდას. თუმცა კიდევ უფრო პრაგმატული კუთხიდან რომ შევხედოთ, სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებს აქვს შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღონ სამინისტროს მიერ ინიცირებულ მიმდინარე ყველა პროგრამაში, სადაც მათ სხვა იურიდიულ პირებთან შედარებით გაჩნიათ სახელმწიფო თანადაფინანსების დამატებით 10% პროცენტიანი სარგებელი, ხოლო სპეციალური კოოპერატიული პროგრამების ფარგლებში სახელმწიფო თანადაფინანსება განსაზღვრულია 50-80%. კოოპერატივების და კოოპერაციული თანამშრომლობის შესახებ უფრო მეტ დეტალს სოფლის განვითარების სააგენტოს კოოპერატივების განვითარების დეპარტამენტის უფროსი კონსტანტინე ხუცაიძე მოგვიყვება, რომელიც ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით, ბატონო კონსტანტინე. მოგესალმებით და მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე მინიშნება გავაკეთე კოოპერატივების უპირატესობაზე, მაგრამ მაინც საინტერესოა, რომ ჩვენმა მაყურებელმა უფრო მეტი დეტალი მოისმინოს. აი რატომ მაინც და მაინც კოოპერატიული და კოოპერაციული თანამშრომლობა? რა უპირატესობა აქვს ფერმერებისთვის განსაკუთრებით? კი ბატონო, კოოპერატივი ჩვეულებრივი იურიდიული პირია, ორგანიზაცია ბუნებრივი, რომელიც გვაქვს საქმიანობის ერთ-ერთი ეკონომიური ფორმაა, გაჩვეული სხვა ეკონომიური ფორმებისგან განსხვავებით. კოოპერატივი თავის შინაარსით ეს არის საერთო ინტერესების მქონე ადამიანთა ნებაყოფილობით ერთობაზე დაფუძნებული ორგანიზაცია. საკუთარი საერთო სოციალური, ეკონომიური, კულტურული ინტერესების დაკმაყოფილების მიზნით. ისინი თავად მართავენ კოოპერატივს და ისინი თავად აკონტროლებენ თავიანთი კოოპერატივის საქმიანობას. არიან დამოუკიდებელი ორგანიზაციები. კოოპერატივები იქმნებიან
ერთობლივი საქმიანობის განხორციელების მიზნით ნედეულის მოპოვება, ვთქვათ, საზოგადოსამეურნეო პროდუქციის წარმოება, რეალიზაცია და ამ შემდეგ. იზრდება ეს მოცულობები, როდესაც აი ძალების გაერთიანება. რა თქმა უნდა, ახლა უყურეთ კოოპერაციის ისტორია, რომ ნახოთ ჩვენ, ვთქვათ, ეს ევროპული გამოცდილება, მსოფლიო გამოცდილება, რასაც იძახის. ეს ზუსტად მორგებული არის ეკონომიკური ისეთ ადამიანებზე, რომლებიც თავისი საზოგადოსამეურნეო საქმიანობა არის ძალიან ცირი, ანუ ცირე მიწის ნაკვეთი აქვს, ცირე მეცხოველეობის про საოჯახო მეურნეობა, საოჯახო მეურნეობებია უფრო თქვა წვრილგეული მეურნეობები, რომელთაც განვითარების ბევრი ნაკლები საშუალებებია. აი კოოპერაცია არის, რომელიც ამ საშუალებებს იძლევა. მხოლოდ მსოფლიო გამოცდილებით ევროპული და ჩვენ ზოგადად დავინახეთ, მხოლოდ კოოპერაციის პარალელში ეს წვრილგეული მეურნეობების ტრანსფორმაცია ფერმერულ მეურნეობაში. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, აი დაკვირვება და გამოცდილება რასაც ჩვენებს ფერმერებს საკმარისი ინფორმაცია აქვთ ამ უპირატესობების შესახებ? კიდევ საჭიროა, რომ ეს ცნობიერება აღიქვას. ჩვენ კანონი მივიღეთ 2013 წელს, შესაბამისად 2014-დან დავიწყეთ განხორციელება თქვა სტატუსის მიღების. ყოველთვის მე ერთ დავაუგეთ, როგორც გითხარით, რომ ეს ნებაყოფილობითი ორგანიზაცია და კოოპერატივის გარდა იმისა, რომ საერთო ინტერესებია, გაჩნია ღირებულებები. ეს ღირებულებები დაფუძნებულია რაზე? ურთიერთ დახმარებაზე, ურთიერთ სოლიდარობაზე, ურთიერთ პასუხისმგებლობაზე და ნდობაზე. ამ გამოცდილებიდან გამომდინარე არის ორგანიზაცია საერთაშორისო კოოპერატივების საერთაშორისო ალიანსი, რომელიც გასცემს რეკომენდაციას, რომელთა რეკომენდაციები ფაქტობრივად ყველა ქვეყნის მიერ არის მიღებული და მათ დაადგინეს ამ გამოცდილებით, რომ ეს არის შვიდი ძირითადი პრინციპი, რომელზეც უნდა იყოს დაგნობილი კოოპერატივი და ძირითადი განმასხვავებელი სხვა ორგანიზაციული ფორმებისგან რა არის, რომ ეს არის პირველ რიგში ღია და გამჭვირვალე წევრობა, ავტონომია და დამოუკიდებლობა, ეკონომიური მონაწილეობა წევრთა კოოპერატივის საქმიანობაში, წევრთა დემოკრატიული კონტროლი, რაც იმას ნიშნავს, რომ რა ფულადი შენატანებით არ უნდა იყოს იმდრო კოოპერატივი წევრობაზე დაფუძნებული, როგორც გითხარით, და ძირითადი რესურსი საქმიანობის არის მათი შენატანები. თქვენ რაც არ უნდა მეტი ქონდეთ ამ ენაკლები, თქვენს ერთი ხმა გაქვთ, მარტივად და მეც ერთი ხმა მაქვს. თემზე ზრუნვა, ერთმანეთზე ზრუნვა, ინფორმაციის გავრცელება, ცოდნა, სხვადასხვა სწავლებები და ასე შემდეგ. და ეს ყველა კვლევა იზრდება, რომ თუ ეს პრინციპები, ეს ღირებულებები არ არის, მაშინ არ შეიძლება თარფელი არ გამოგივიდეს. ანუ მუშაობთ ჩვენთან ეს. Ну, თულად ჯერჯერობით ვარ მიდის, იმიტომ რომ სტატისტიკა გვაქვს. თარფელი არ არის, იმიტომ რომ ისტორიულ რაგუშიც რა იყო, თქო თქვა, აი ჩვენი ტრადიციული სოფლის მეურნეობა, ყოველთვის იყო სოფლად, ურთიერთ დახმარება, ყოველთვის იყო თქვა, აი ურთიერთ სოლიდარობა ერში ზოგადად, უბრალოდ ამის მეტად გააზრება არის რესურსების გაერთიანება არის, რომ კოოპერაციის თემა რა არის ძით, სანამ ჩვენ აი რაც მალე მეს შევცვლი ჩვენით, იმიტომ რომ სოფელში ხომ მარტო მე არავა, ჩვენ ვართ, ანუ სიგეთე ყველა მერდად უნდა მივიღო, ძალა ერთობაში ეს არის პრინციპი. ბატონ კონსტანტინე, ეხლა ამას ჩემი დაგვირებით, ჩემი გამოცდილებით, მთელი რიგი ფაქტორებია, რა თქმა უნდა, მე რომ ვთქვათ, ნუ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის შენინება, რომ შენ გინდა ერთობლივად განახორციელოს საქმიანობა. გონია რომ თვითონ მოერევა, ხო? ალბათ ეს არის. ხო, აქ არის ნდობის ფაქტორი, აქ არის თქვათ, სხვადასხვა თემა, აქ არის განათლების, აქ არის ცოლის, უბრალოდ ჩვენ თქვათ, რაც არ უნდა გავაკეთოთ და აქცენტი ავიღოთ განათლებაზე, რომელიც უმნიშვნელოვანესია, ხო? მაგრამ რთულია ქვეყნისთვისაც, ყველა ორგანიზაციის რო სათითაო თითო გიხდან კოოპერაციის რომ მისაშუალებას რომ ეს ცოდნა უკვე გაზიარდეს შიგნით, თქვა და ორ ადამიანს გადავამზადებ, თქვა ერთი მიმართულებით, ორ ადამიანს მეორე მიმართულებით და გაზიარდა ეს ცოდნა უკვე. უფრო მარტივია. პლუს ამას წვრილი მეურნეობებისთვის რთულია საფინანსო ინსტიტუტებთან თანამშრომლობა, ხო? წესრიგისაგებად აღიარებენ ექსპორტის გატანა, რაოდენობები, იქ ხო სტანდარტების დაცვა და ასე შემდეგ. ამიტომ მხოლოდ აი ამ პერმერულ მეურნეობებში, ანგლიკურ მეურნეობებში ხოლმე კოოპერაციის საშუალებით არის საკოოპერაციო იძლევა ამ საშუალებას. რომელი სფეროები წამოვიდნენ? ახლა სტატისტიკასაც ვეტყვი ჩვენს მაყურებელს, რომ ამ დროისთვის რეგისტრირებულია 650 სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი და ეს 650 კოოპერატივი 7000-მდე მცირე ფერმერს აერთიანებს. აი ზოგადად რა მიმართულებით არიან ეს ფერმერები, რა სფეროში მუშაობენ? სოფლის მეურნეობა, როგორც ეხა ბევრი დაყვეთ არის ზოგადად მემცენარეობა, მეცხოველეობა და წინაურებულია უფრო მეცხოველეობის მიმართულება, ანუ მესაქონლეობა უმთავრესად და მებუტკრეობა. ყველაზე შედარებით დაწინაურებული, თუმცა არის მემცენარეობა, იტყილი წარმოება, მევენახეობა, პროგრამები ქონდა ამ შემდეგ, მაგრამ უფრო მეტი
სოფლიჭიდან გამომდინარე გარკვეული შერეული, მაგრამ უფრო არის მესაქონლეობის მიმართულებები და თქვენ მეფუტკრეობის მიმართულება. ისიც რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, წელს მაგალითად რა პროგრამები გაქვთ კოოპერატივების ხელშეწყობისთვის, იმიტომ რომ მე რამდენიმე ფინანსური უპირატესობა ვახსენე, მაგალითად ფინანსურ პროგრამებში მონაწილეობის უპირატესობა, რომ თანდაფინანსების მაჩვენებელი იზრდება, როდესაც კოოპერატივი მიმართავს სახელმწიფოს. კოოპერატივი იურიდიული პირია, უბრალოდ კოოპერატივის საქმიანობა სასრულო სამეურნეო კოოპერატივი, იმიტომ გამოყოფ სასრულო სამეურნეო კოოპერატივი. საქმიანობა კოოპერატივი, იმიტომ ეს კანონით რეგულირდება, თორემ თქვენ შეიძლება იყოს კოოპერატივი, ეწეოდეთ სასრულო სამეურნეო საქმიანობა. Ar fi fost ჩვენი თვალდაყირვის არეა, ანუ რაც გულისხმობს. Სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის საქმიანობა საქართველოში კანონმდებლობის დონეზე რეგულირდება მეწარმეთა შესახებ და სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის შესახებ კანონით. ანუ თქვენ იურიდიულ პირად კოოპერატივად რეგისტრირდებით მეწარმეთა საჯარო რეესტრში, შემდეგ მოდიხართ უკვე კოოპერატივების შესახებ კანონის შესაბამისად და იღებთ სამინისტროდან სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის სტატუსს, რაც გაძლევთ უკვე შესაძლებლობას მიიღოთ მონაწილეობა სახელმწიფო პროგრამაში იმ დადგენილი ბენეფიტის შეგავათებით. ანუ ყველა პროგრამა, რაც სააგენტოს ეგიდით ხორციელდება და ანერგიულ მომავალში დაზღვევა გადამამუშავებელ შემნახველი, ყველგან აქვს კოოპერატივის ბენეფიტები და ამას გარდა სააგენტო ახორციელებს სპეციალურად კოოპერატივებისათვის პროგრამებს, სადაც მონაწილეობის უფლება მხოლოდ სასოფლო სამეურნეო სტატუსის მქონე კოოპერატივს შეუძლია. სხვა იურიდიული პირთან არასტატუსის მქონე კოოპერატივი არ შეფასდა სხვა იურიდიულ შემოგვიმ პროგრამაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ კონსტანტინე საინტერესო ინფორმაციისთვის. იმედია რომ კოოპერატივების რაოდენობა გაიზრდება და ჩვენი გადაცემა რაღაც წლის შეიტანს. ჩვენი სტუმარი იყო სოფლის განვითარების სააგენტოს კოოპერატივების განვითარების დეპარტამენტის უფროსი კონსტანტინე ხუცაიძე. რუბრიკის სპონსორია აგროსფერო. აგროსფერო თანამედროვე ფერმერებისთვის. ახლა კი ვნახოთ, როგორი არის ოფიციალური გაცვლითი კურსი. ლარი ყველა ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის ვალიუტასთან გამყარდა. ოფიციალური კურსით 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 53 თეთრი ღირს, ევრო 2 ლარი და 74 თეთრი. 1 თურქული ლირა 13 თეთრად ივაჭრება, 100 რუბლის ფასი კი 3 ლარი და 13 თეთრია. აზერბაიჯანული მანათი 1 ლარი და 59 თეთრი ღირს, 1000 სომხური დრამი 6 ლარი და 57 თეთრი. ბიზნესი რუსთავიორზე ამით დასრულებულია. გემშვიდობებით ხვალამდე თქვენ დარჩით რუსთავიორზე.